თბილისი ოპენე არის უკვე 10 წელია, რაც ყოველწლიურად ტარდება თბილისში და მის გარშემო არსებულ ღია სივრცეებში და იზიდავს ძალიან ბევრ სხვადასხვა წარმომავლობის, ეროვნების, ასაკის, რელიგიის, პროფესიის და ფასეულობების მქონე ადამიანებს. მთელი ამ პერიოდის გამოცდილებამ აჩვენა, რომ თავისუფალ სივრცეში შესაძლებელია განსხვავებული ადამიანების თანასწორობა. ფესტივალი და მისი განვითარება დღეს უკვე თავისთავად კარნახობს თბილისი ოპენ ეირის სოციალურ როლს თანასწორობისა და ბუნებასთან ჰარმონიული თანაარსებობის მიმართულებით. მუსიკა გვათავისუფლებს.